აბა რა, დედი, ვეფხვივით ვარ, ვეფხვივით რა. ვეფხვივით უნდა იყო, ვეფხვივით, რომელი? თქვენ რა ხართ? შამეგები. რას ვიზამთ? კარგად ვართ, კარგად. ველოდებით შენს გამარჯვებას, შამეგებო. წარმატებები, გამარჯვებები მოგელოცოს, მერაბო, შამეგებრე, დედა. მადლობა დედი, მადლობა. აბა. პირველ რიგში ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა პირველ რიგში. ღმერთის წყალობით ყველაფერი ხუთიანზე იქნება. ჩადებული მაქვს ყველაფერი და დღეს უბრალოდ უნდა ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ მსოფლიოს, რომ მოკლედ ქამარი ისევ ჩვენთან დარჩება და всё. დედი, გაციებულო ხო არ ხარ რაღაცა? არა დედი, კარგად გამოვიძინე, ხო იცი ეს ჯვარი გწერია, ჯვარი გწერია. მე ვედი ფერზე, ჯანზე. ხო და რა და ყველაფერი ხუთი. შამეგებრი, შამეგებრი. ჩემი ჭკვიანი ბიჭი ხარ შენ, შამეგებრი, ჯვარი გწერია. მიყვარხართ, ხო ხართ პოზიტიურად და ხო ხართ კაი ენერგიაზე, ხო? კი, დედა, ისეთი მაჩვიე, მერაბი დედა იმას გამარჯვებას. საერთოდ გული სულ კარგს მეუბნება დედა, სულ კაი. აბა რა. შემარხებით ხარ, შემარხებით. კოცნით და ყველაფერი კარგად იქნება. პოზიტივ. გამარჯვება მოგველოცოს, დედიკო და სულ წინსვლა და წარმატებები გქონებოდეს, ღმერთი იყოს შენი მფარველი. მადლობა დედი, ყველაფრისთვის მადლობა.